ნუ დაგკარგავ ძველსა გზასა. იყო და არა იყო რა, იყო ერთი მგელი. რუხი, ყურდაც ქვეტილი, კუდბა წარა და კბილ ბასრი. ზამთარ ზაფხულ დღე და ღამე გაუჩერებლად დაძუნძულებდა და რასაც მოახელთებდა, კბილ გაუკრავს არაფერს დატოვებდა. ერთხელ ერთი მსუქანი ძროხა გაფატრა და ცხრიანი ხორცით ისე გამოწყა, ეგონა ახლა აღარასოდეს მომშვიდდებაო და ბერად შედგომა გადაწყვიტა. ჩემი წუთი სოფელი სულ ქურდობასა და ტაციაობაში გამიტარებია. ახლა კი დროა სულის ცხონებაზეც ვიფიქრო. მოდი, წავალ იერუსალიმში. ცოდვებს მოვინანიებ და სათნოების გზას დავადგებიო. თქვა გულში. ახსენა ღმერთი, ამოიძვა კუდი ფეხებშუა და გაუდგა იერუსალიმის გზას. მიდის მგელი, მიძუნწულებს. იარა, იარა და გზაზე ერთ შვინდა მოზვერს გადაეყარა. ისეთი მსუქანია, რომ ტყავში ვერ ეტევა. მაგრამ გელმა თავი შეიკავა და მოზვერს მეგობრულად მიესალმა. გამარჯობა მოზვერო. გაგიმარჯოს მგელო, უპასუხა გაკვირვებულმა მოზვერმა და ჰკითხა. სად მიხვალ ასე აჩქარებით? რა საქმე გამოგჩენია? ცოდვები მოვინანია და ახლა იერუსალიმში მივდივარ. მინდა ბარემ ბერადაც შევდგე, უპასუხა მგელმა. ძალიან კარგ გზას დაძგომი ხარ, მოუწონა მოზვერმა. ღმერთმა სულ ხელი მოგიმართოს, თუ მართლა შეძლებ და ბოლომდე გაიტანო. გამოიმშვიდება მოზვერს მგელი და გაუდგა გზას. კარგა მანძილი რომ გაიარა, გზაზე ახლა ორი მსუქანი ყოჩი შემოხვდა. მგელს კბილები აუკაწკაწდა მათი დუმების დანახვაზე, მაგრამ ცდუნებას აქაც ძლია და ყოჩებს შორიდან მიესალმა. გამარჯობათ ყოჩებო. გაგიმარჯოს მგელო, მიუგეს ყოჩებმა. საით გაგიწევია, ან რა საქმეზე? იერუსალიმს მივდივარ, სული უნდა გავიწმინდო და ბერად შევდგე. განზრახმა ყოჩებმაც ძალიან მოუწონეს. კარგ გზას დადგომი ხარ და ღმერთმა ხელი მოგიმართოსო. გაცდა მგელი ყოჩებსაც და გაუდგა გზას. მიდის მგელი, მიდის და ახლა ვირი შემოხვდა. ვირმაც მოუწონა საქციელი და გზაც დაულოცა. იარა მგელმა იარა და ბოლოს მივიდა იერუსალიმში. იერუსალიმი სანთლებით განათებული საყდრებითა და ეკლესიებით იყო სავსე. შესასვლელში ხელარგიანი ფერები მიდიოდნენ. ის მოდა ლოცვაკურთხევა და ქალობა, მაგრამ გელს ეს არაფრად ეჭაშნიკა. ამ დროისთვის მოშივდა კიდეც და თვალწინ ის მსუქანი მოზვერი ყოჩები და ვირი დაუდგა გზაზე, რომ უნებლად დატოვა. დაავიწყდა სულის ცხონებაც და ბერად შედგომაც. ეს რა სისულელე მომივიდა, თქვა გულში. როგორ გაუშვი ხელიდან ისეთი გემრიელი ლუკმა? ეგეც არ იყოს, მგელს იერუსალიმში ვინ შეუშვებს? აქ რომ დამინახონ, მომდგებიან თავიანთი არგნებით ეს ბერები და იქნება სულიც გამაფრთხობინონ. არა, ძმაო, მირჩევნია, საიდანაც მოსულ ვარ, ისე ვიქით წავიდე, თორე მე აქ ვერ ვიხეირებ. ადგა და უკანვე გამობრუნდა ვირის, ყოჩებისა და მოზურის საძებნელად. ბევრი ძებნა არ დასჭირებია. ვირიც, ყოჩებისა და მოზვერიც იმავე ადგილზე დახვდნენ, სადაც დატოვა. ჯერ, რა თქმა უნდა, ვირთან მივიდა. დამშეულს აღარც სალამი მოჰგონებია, აღარც ტკბილი გამარჯობა, პირდაპირ გულად მიეჭრა და ღრენით უთხრა: უნდა შეგჭამოო. ვირი ამას აღარ ელოდა და შიშით გული გადაუტრიალდა. აკი, იერუსალიმს იყავი სულის საცხონებლად და რაღად მჭამო? ჰკითხა. შიმშილმა იერუსალიმი არ იცის, უთხრა მგელმა და უფრო ბრაზიანად შეუღვინა: მოემზადე, დროს ნუმაკარგვინებ. კარგი, რა გაეწყობა? ალბათ ეს ყოფილა ჩემი ბედის წერა, თქვა ვირმა და მგელს ჰკითხა: სიკვდილის წინ ერთ სათხოვარს თუ შემესრულებ?
აბა რა გინდა? ჩქარა თქვი. მოთმინება დაელია მკელს. უკანა ჩლიქში ლურსმანი მაგ ჩარჩენილი და მაწამებს. ოღონდ ამის ჯავს ნუწამაყოლებ, ამო მიიღე და მერე რაც გინდა ის მიყავი. აბა მაჩვენე სადა გაქვს? დაფაცურდა მგელი. აი აქ ამაქვს, უთხრა ვირმა და უკანა ფეხი მიუშვირა. მგელი კბილებით ჩააფრინდა. ვირმა ტყუპი წიხლი სდრუზა ცვირპირში და გაბროებული მიწაზე გააკორა. თვითონ კი ისე მოკურცხლა, რომ კურდღელიც ვეღარ დაეწმოდა. ცოტა ხნის შემდეგ მგელი გონს მოვიდა და წამოდგა. შერცხვა თავისი მარცხის, მაგრამ გული მაინც არ გაიტეხა. ვირი თუ გადამირჩა, ყოჩები ხომ აქ არიანო? თქვა აკულში და გამოსწია ყოჩებისკენ. მიეჭრა შიმშილისგან გაცოფებული და შეუტია. მოემზადეთ, ახლავე ორი ვენი უნდა შეგჭამოთ. რა გაეწყობა? თქვა ცხრებმა. ოღონდ ერთი სათხოვარი გვაქვს და სიკვდილისთი უარს ნუგვეტყვი. თქვით, რა გინდათ? კითხა მგელმა. აი ეს მინდორი ჩვენი პატრონებისა, უთხრეს ყოჩებმა. ჩვენი პატრონები ძმები არიან. როცა გაიყარნენ და ყველაფერი გაიყვეს, ერთი ერთ ძმას ვერგეთ, მეორე მეორეს. გასაყობი მარტო ეს მინდორი დარჩათ. ჩვენ გაყრის დღიდან დავობთ, მაგრამ აქამდე ვერ მოვრიგებული ვართ და არ ვიცით, რომელს გვეკუთვნის. ახლა ამას აკითხოთ, სიკვდილის წინ სამართალი გაგვიჩინო, რომ საიქიოში მაინც სადავო აღარაფერი გქონდეს. თქვენ როგორ გინდათ? კითხა მგელმა. შენ მინდვრის შუაში დადექი, უთხრეს ყოჩებმა. ჩვენ აქეთიკიდან გამოვიქცევით და რომელიც წინ მოვალთ, მინდორი იმას დარჩეს. კარგით, დათანხმდა მგელი და შუა მინდორში დადგა. წავიდნენ ყოჩები ერთი ერთ მხარეს, მეორე მეორე მხარეს. მერე შემობრუნდნენ, გამოეკანდნენ რაც ძალი შესწევდათ. დაეჯახდნენ რქებით მგელს და ნეკნები ერთმანეთზე შეუჭრიდეს. წაიქცა მგელი და დაიწყო ფეხების ფშეკა. ყოჩებმა კი მოკურცხლეს და თავის თავს უშველეს. იფართხალა მგელმა, იფართხალა და როგორც იქნა წამოდგა. ჯანდაბას მაგათი თავი, თქვა გაწბილებულმა. მოზვერი ხომ ვეღარსად გამექცევაო და გამოსწია მოზვრის საძებნელად. მოზვერი მართლაც იმავე ადგილზე დახვდა. მიეჭრა მგელი და შეუტია. აბა ჩქარა მოემზადე უნდა შეგჭამო. მე მზადა ვარ, უთხრა მოზვერმა. ოღონდ სიკვდილის წინ ერთი სათხოვარი მაქვს და უარს ნუეტყვი. ოღონდ ლურსმანი არ ქონდეს ჩლიქში, ან მინდორი არ იყოს გასაყოფი და სხვა ყველაფერს შეგისრულებ, უთხრა მგელმა. არა, მიუგო მოზვერმა. მე სიმღერის მოყვარული ვარ. დიდი ხანია შენი ვაჟკაცური ხმა აღარ მომისმენია. სიკვდილის წინ ერთი მიმღერე და მერე თუნდაც ძვლებინათ შემახრამონი. მგელმა იფიქრა, ამაში სახიფათო არაფერი ჩანსო და გააბა თავისებურად ყმოილი. იქვე ახლოს მეცხვარის ფარეხი იყო. გაიგეს ფარის კვილბასრა ძაღლება მგლის ყმოილი და ღრენა ყეფით გამოცვიდნენ. ეცნენ მგელს, ერთმა აქედან გაჰკრა კბილი, მეორემ იქიდან, მესამემ თათი ჩასცხო თავში, აგორავეს და ჯენჯეს. გელმა გაჭირვებით დააღწია თავი ძაღლებს. წავიდა ნაცევნაბეგვი, დაგლეჯილი, გასისხლიანებული, დაეგდო სოროს წინ და მოყვა თავის თავზე ჯავრობას. რა მსჯიდა, რა ჩემი საქმეა სულის ცხონება? ან მე რომელი ნალბანდი ვიყავი, რომ ლურსმნის ამოღებას ვცდილობდი? ან რომელი მოსამართლე და მომღერალი? აღიარ იქნება, რომ ვინმე მოვიდეს და ამ სიბრიყვისთვის ერთი ფარსაგად მიმბეგვოს? ამ დროს მართლაც მეცხვარე მოდიოდა ცხენით. გაიგონა მგლის ჩივილი. მისდგა მათრახით და უცხუნა და უცხუნა. წელათრეული მგელი ძლივს გადაურჩა მეცხვარეს. ავიდა ერთ მაღალ მთაზე და ხმამაღლა დაიძახა. ასე დაემართოს ყველას, ვინც მამაპაპის ჩვეულებას და საქმიანობას უღალატოს და სხვათა გზასა და მაგალითს გაჰყვეს. ტყუილად კი არა ის დათქვამი,
რაც არ ექნას მამაშენსა, ნურც შენ გაშლი მარმაშებსაო. ჭირი იქა, ხინი აქა, ქატო იქა, ფქვილი აქა.